პრეზიდენტობიდან პრემიერობამდე რის საშუალებას აძლევს საქართველოს პრეზიდენტს ახალი კონსტიტუცია იურისტების საკანონმდებლო ორგანოს როლზე საუბრობენ. აპირებს თუ არა პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდეგ საქართველოს პირველი პირი პრემიერ-მინისტრობას ანა პროლაძე არკვევდა. აპირებთ თუ არა, რომ თქვენი ვადის ამოწურვის შემდეგ მშვიდობიანად გადააბაროთ ხელისუფლება, თუ პირიქით აპირებთ გახდეთ სრული უზურპატორი და ჩვენი ქვეყნის მომავალი ინტერესები თქვენ. მსგავსი შეკითხვა მიხეილ სააკაშვილს უკანასკნელად საპარლამენტო გამოსვლის დროს დაუსვეს. აპირებს თუ არა პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდეგ პრემიერ-მინისტრობას. პირველ-პირ ბერჯერ კითხეს მას შემდეგ, რაც ქვეყანამ ახალი კონსტიტუცია მიიღო. ვარაუდი, რომ მიხეილ სააკაშვილისთვის ყველა პარამეტრია ხელმისაწვდომი. 2013 წლის ვადის ამოწურვის შემდეგ კვლავ ხელისუფლებაში დარჩეს. ამჯერად პრემიერ-მინისტრის რანგით ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ნაციონალური დაზვერვის ხელმძღვანელმა ჯეიმს კლეპერმა საკუთარ ყოველწლიურ ანგარიშშიც გამოთქვა. თუ მას ექნება სურვილი მიიღოს მონაწილეობა მთავრობის ფორმირებაში, ანუ მთავრობის ხელმძღვანელი გახდეს, ანუ პრემიერ-მინისტრი გახდეს, მაშინ პარტიამ, რომლის ლიდერიც იგი იმყოფება, გამარჯვების შემთხვევაში, არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში, იგი უნდა დაასახელოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად. ესა და ეს არის მარტივი პროცედურა არის. კონსტიტუციის ახალი რედაქციის ავტორი ავთანდილ დემეტრაშვილი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის გაპრემიერება მხოლოდ საპარლამენტო არჩევნებზეა დამოკიდებული. საკანონმდებლო ორგანოს მნიშვნელობაზე საუბრობს კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძეც. იურისტის თქმით, 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებით დაკომპლექტებული პარლამენტის უმრავლესობამ 2013 წელს არჩეულ პრეზიდენტს მთავრობისა და მისი ხელმძღვანელის საკუთარი კანდიდატები უნდა წარუდგინოს. კონსტიტუციონალისტი არ გამორიცხავს კანდიდატურებს შორის მიხეილ სააკაშვილის აღმოჩნდეს. ანუ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგად თუ უმრავლესობა მოიპოვა ნაციონალურმა მოძრაობამ, ან ვერ მოიპოვა, მაგრამ შეიქმნა ისეთი უმრავლესობა, ნაციონალური მოძრაობა და რომელიღაცა პარტია, ან თქვა სხვა პარტიები, ისეთი უმრავლესობა, რომელსაც ენდომება პრემიერ-მინისტრად სააკაშვილის არჩევა, მაშინ სააკაშვილი გახდება პრემიერ-მინისტრი. ჩაიბარებს თუ არა პრეზიდენტი 2013 წელს უკვე მთავრობის ხელმძღვანელობასაც ამ თემაზე წინასწარ საუბარს მართულ გუნდში პოლიტიკურ მკითხაობად აფასებენ. ამბობენ, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ვინმე სამომავლო პოზიციების განსაზღვრა ჯერ ნაადრევია. რა იქნება 3 წლის შემდეგ, ეხლა ეს არის რაღაც პოლიტიკური მჩხიბაობის და წინასწარმეტყველების თემა. ხელისუფლება ნამდვილად არ არის ამით დაკავებული. მე ერთი შემიძლია მხოლოდ გითხრათ, რომ რა თქმა უნდა სააკაშვილი, როგორც ყველაზე უფრო დინამიური პოლიტიკური ფიგურა, მნიშვნელოვან როლს ითამაშებს უახლესი წლების განმავლობაში და ახლა ამაზე საუბარი და ეს არასერიოზულად მეჩვენება და მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება მიმსჯელოთ კონკრეტულად როგორ იქნება დაკომპლექტებული მთავრობა თუ პარლამენტი, რაც ჩატარდება არჩევნები და საქართველოს მოსახლეობა გააკეთებს თავიანთ არჩევნებს. როლი, რომელზეც საპარლამენტო უმრავლესობას საუბრობს პრეზიდენტობის ვადაამოწურული მიხეილ სააკაშვილისთვის, შესაძლოა პრემიერ-მინისტრის პოსტი აღმოჩნდეს. ახალ თანამდებობაზე რომ უფიქრია, პრეზიდენტმა ჯერ კიდევ ზაფხულში საფრანგეთში ვიზიტის დროს გამოცემა ლა მონდესთან ინტერვიუში ისაუბრა. პრემიერ-მინისტრობის შესაძლებლობაზე მიფიქრია, მაგრამ ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერ ბევრი რამ გაურკვეველია. ვინ იცის 2 წლის შემდეგ რა ეკონომიკური ვითარება იქნება, რა მდგომარეობაში იქნება საკონსტიტუციო რეფორმა, ჩემი განწყობა და პოლიტიკური რეიტინგი. 2010 წლის ივლისში ჩაწერილი ინტერვიუს დროს მიხეილ სააკაშვილმა ჯერ კიდევ არ იცოდა უახლესი 2 წლის გეგმები. თუმცა პარლამენტში მისი ყოველწლიური ანგარიშისას პირველმა პირმა აქცენტი უკვე 2015 წელზე გააკეთა. 2015 წელს ჩვენი გათვლებით და დღეს არსებული დინამიკის გათვალისწინებით საქართველოს მოსახლეობა დაუბრუნდება 5 მილიონიან ნიშნულს. ამ დროისთვის ჩვენი გეგმით საქართველოს ბიუჯეტი იქნება გაორმაგებული. უმუშევრობა იქნება ორჯერ შემცირებული, საჩვეულო ხელფასი გაზრდილი 50%. ჩვენ მოქმედებთ საქართველოს განვითარების გრძელვადიან გეგმის მიხედვით, რომელიც არ ერგება არამხოლოდ საარჩევნო ვადებს და ცალკეულ პიროვნებების პოლიტიკურ კარიერას და თუნდაც ამ პარლამენტის ვადას, არამედ იმას, რაც არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი.